მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Matt. ეს ანა ვიდეოს დავიწყდეთ, მინდა განახლოთ ჩემი პირადი Facebook-ის გვერდი, სადაც შეგძლიათ გადმოხვიდეთ, გამომიწეროთ, უბრალოდ გამომიწეროთ, არ გამომიგზავნოთ მეგობრების თხოვნა. გამომიწეროთ, შეგძლიათ მომწეროთ რაიმე შეკითხვა თუ გაქვთ და ასევე თუ გაინტერესებთ PR-ის მხრივ, რომელიც არის ფასიანი, ასე რომ გამომიწეროთ, ლინკი იქნება აღწერაში, ჩემი პირადი Facebook-ის ლინკი იქნება აღწერაში და ალბათ გვენიცით. Ну, ესე იგი, დღეს თამაშობთ Clash Royale, სადაც უნდა გავაკეთოთ UNT. Ну, ეს ვიდეო გამოვა 10 წუთიანზე მეტი, ასე რომ გთხოვთ დააკლიკოთ რეკლამებს, დამეხმარეთ ამით. შემდეგ კი გეტყვით თუ რამდენი დამერისხა ამ ვიდეოზე და ასევე გთხოვთ ავიყვანოთ 500 ლაიქზე. წინა ვიდეო არავიდა სამწუხაროდ 500 ლაიქზე, რამდენიმე ლაიქი აკლია, ასე რომ გთხოვთ თუ არ გიყურებიათ ის ვიდეოც ნახეთ. Ну, დღეს გავაკეთებთ სამ შეტევას მაინც და გამოვა 10 წუთიანზე მეტი, რა თქმა უნდა. Ну, აქ ავირჩიოთ რეინჯი. Და ვნახოთ, აქ ჯობია ფაიერბოლი, ასევე მუშკეტერი გვირჩევნია, რა თქმა უნდა, და ბეიბი დრაგონი ჯობია გონი, იმიტომ რომ ვერხმარობ მეგა მინიონს. ასე რომ მოდით დავიწყოთ შეტევა. ხო, თან ვილაპარაკებ ჩემ არხზე. როგორც იცით თუ არ იცით, რამოდენიმე დღის წინ კი არა, გუშინ ჯეომაინერმა დამიკომენტარა, რომ მაქვს კარგი არხი. Упсо, რომ ვერ აღმოაჩინე აქამდეო და გამომიწერა და ლაიქიც დამიწერა. Ну, წარმოიდგინეთ, ჯეომაინერი ამაგარი ადამიანია, იცით მისი საუბრის ტემპი და რა ვიცი, რა სასწაულად ლაპარაკობს. და წარმოიდგინეთ, ეგ ადამიანი რომ გეტყვის, რომ კარგი არხი აქვსო და ვიღაცა რომ მოვა და გეუბნება რომ ლაპარაკი არიციო. Ну, ზოგს გონია რომ რო გეუბნებიან ლაპარაკი არიციო, ეს არის რაღაც რჩევა. დამიჯერეთ მეგობრებო, ვიღაცა რომ გეუნება ლაპარაკი არიციო, ეს არის შეურაცხყოფა. დამიჯერეთ, რა ვიცი, არ არის ეს კარგი, ასე რომ რჩევა იქნება ჩემგან. ასეთ რაღაცებს ნუ დამიწერთ, თუ რაიმე რჩევა აქვთ, უბრალოდ დაწერეთ რომ ეს გამოასწორეთ, ის გამოასწორეთ და არა შეურაცხყოფა მომაყენოთ მეპირადად. ხო, კიდე რაზე მინდა გესაუბროთ, რამოდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა, როდესაც ჩემს ვიდეოებზე აკომენტარებენ უწმაწურ სიტყვებს, ასე რომ თითეული თქვენგანი, რომელიც დაწერს რაიმე ცუდი სიტყვას, არა ეთიკურ სიტყვას, სადაც იქნება გამოყენებული რაიმე ცუდი სიტყვა, ან თუნდაც ჩემ მიმართ, თუნდაც სხვის მიმართ რაიმე დაწერილი, დაიბლოკება არხიდან, ასე რომ გაითვალისწინეთ. არ იქნება თქვათ, ასე არ ვიზავ რომ ერთხელ ვაპატიო და ასე შემდეგ, ვინც დაწერს რაიმე ცუდ სიტყვას, ეს იქნება რაიმე შეგინება ან რაიმე შეურაცხყოფა და ასე შემდეგ, დაიბლოკება უბრალოდ არხიდან, იმიტომ რომ არ მჭირდება ასეთი მაყურებელი, რომელიც მე არ ვცემს პატივს და რა ვიცი, თქვენინება, ასე რომ თქვენ გადაწყვეტეთ. Ну, გავაგრძელოთ, ეხა შეტევას ვაკეთებთ. Ну, საკმაოდ ცუდად მივდივართ, იმიტომ რომ 599-ზე აქვს დატოვილი ჩვენი თოუერი, აქ ბეიბი დრაგონი საკმაოდ კარგად მოქმედებს და ვნახოთ, იმედია მოვიგებთ. ხო, პირველივე რო წავაგოთ, ნამდვილად ცუდი იქნება ბეიბი დრაგონი, ნახოთ თუ მოკლავსო ვიჩს. ну, დააკლო, საკმაოდ ბევრი დააკლო და ვნახოთ, აქ ვიზარდი გაუშვათ, რომელიც შეაჩერებს წესით დარიგით ამ ვიჩს და აქ ფაიერბოლი უნდა გამოგვეყინებინა, იმიტომ რომ გაგვინადგურებდათ სათოუერს ასე დამერწმუნებით. Ну, აქ ჯაიანტი მივადევნოთ და მუშკეტერი დაუშვათ, იმედია განადგურებს მორტარს და საკმაოდ კარგად მიდის ჯერჯერობით ჩვენი ჯაიანტი, ერთხელ დაარტყა და იმედია აიღებს. ნახოთ, კი წესით უნდა ავიღოთ, ხო? შენიერია ძალიან კარგი ავიღებთ, რა თქმა უნდა, ასეც არის, ვიჩიც მოკალით უმარტივესად. შენიერია, კაი შეტევა გამოვიდა, მოდით ეხა თავი დავიცვათ, იმიტომ რომ არ აგვიღოს ეს ცალი თოუერი და რა თქმა უნდა ვერ აგვიღებს. კარგად მივდივართ ჯერჯერობით და კარგი შეტევა კეთდება. აქ მორტარი დაგვისა, მაგრამ ჯაიანტი აქვეა და განადგურებს მას. შენიერია ძალიან კარგი, 5 წამი და მოიგეთ შეტევა, პირველი შეტევა. ну, ხო, გავაკეთებთ მეორე შეტევასაც და ასევე შემდეგ გავაკეთებთ მესამე შეტევას, ოღონდ ცოტა მერე ამოვჭრი რამოდენიმე ვიდეოს, ანუ რამოდენიმე შეტევას და განახებთ სხვა შეტევასაც. Ну, ეს პირველი შეტევა მოვიგეთ, დაგვემატა 250 გოლდი და 15 კარდი აგვიხდა. გავაკეთოთ მეორე შეტევაც. ხო, აქ ავირჩიოთ Ice Wizard-ი. კი, ბატონო. ავირჩიოთ პრინცი გვირჩევნია. კი. პრინცი ჯობია, რა თქმა უნდა, აქ ისრები ჯობია, ხო? იმიტომ რომ არა, რა ვიცი, რომელი ავირჩიო, ფიქრობ, ну, მოდით იყოს ისრები. კი, ასეც არის. და ავირჩიოთ ჩვენი ვიზარდი, რომელიც საკმაოდ კარგად ანადგურებს და კარგი დემეიჯი აქვს.
ანუ დავიწყოთ ჩეტევა, ჩვენი საყვარელი არენაზე ვართ, ჯანგელ არენა, რომელიც არის დამერწმუნებით ულამაზესი არენა და რა ვიცი, მე სილამაზეში ყველა არენას მირჩევნია. აქ თომსტაუნი დაუსვათ, რომელიც ნერვებს მიშლის ხოლმე მე, იმიტომ რომ აკავებს რომელიმე ქარც, როდესაც გადადიხარ შეტევაზე და ამისთვის არის იგი. ნუ აქ ჰაიერში მსროლელი არ ყავს და რა უნდა ვქნათ, აი აის ვიზარდი აჩერებს და მოდით ტორნადო გამოვიყენოთ და მშვენიერია, ძალიან კარგი ტორნადო გამოგვადგება ნამდვილად, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად შეაჩერა დამერწმუნებით ბალონი კარგად შეაჩელა და ასე რომ გამოვიყენოთ ეს ტორნადო და გამოგვადგება ნამდვილად ჩვენ შეტევაში. Ну, აქ ისევ დაუდგათ მეორე ტომსტაუნი, მაგრამ არა, დაგვისვა აქ მორტარი და ჯობია ვიზარდი დაუსვათ და შეაჩეროს მორტარი, ასეც არის თითქმის განადგურა. შვენიერია, ძალიან კარგი. Სწორედ ავირჩიეთ ეს ვიზარდი, ნახეთ, უბრალოდ ძალიან კარგი დემეიჯი აქვს და შვენივართ გაუმკლავდა იგი და დაჟე ერთხელაც ესროლა თოუერს. ძალიან მაგარია, შვენიერია. ასეც ეს ხდება და აის ვიზარდიც ესვლის და აქ რა უნდა ვქნათ, თომსტაუნი დაუსვათ, მოდით იქნება შეაჩეროს იგი და ტორნადო გჭირდება სასწრაფოდ. ძალიან კარგი, კარგად ვაჩერებთ ტორნადოთი. ფაიერბოლს იმედია არ მოასწრებს დარტყმას. ახ მოასწრო, არა უშავს. Ну აქ პრინცი დავსვათ, მოდით მეგობრებო და ეროუსი გაუშვათ, იმიტომ რომ იგი გამოუშვებს სკელეტონებს, როგორც ისიც წინაზე გამოუშვა და შვენიერია, მოუკალით სკელეტონები და ვნახოთ თუ მივა თოუერამდე პრინცი, მაგრამ ვერ მოასწრო. მაგრამ მოკლა ვიჩი, რაც ძალიან კარგია და შვენიერია. აქ ისე ვიზარდი დაუშვათ და იმედია მოკლავს ჩვენს მორტარს. Ну ასეც არის, ნახეთ. ძალიან კარგად განადგურა. შვენიერია, ძალიან კარგი და იმედია ერთხელ მაინც ესრით ვიზარდი ხოთოვერს. კი. ასრებს ძალიან კარგი, შვენიერია ვიზარდი, ნამდვილად კაი ქარდია და აის ვიზარდი დავსვათ აქ, იმიტომ რომ შეაჩეროს მინიონები. აქ ისევ ბალონი გამოუშვა, თომსტაუნი დავსვათ და აი გამოუშვა რაკეტა, მაგრამ არა უშავს, ვერ მოვა თოუერამდე ეს ბალონი. აх, кайა, ვერც მოასწრო დარტყმა, მაგრამ მაინც აიღებს ეს ბომბი. ხო, ცოტა დააკლა და აიღებდა თომსტაუნს. საკ ფაიერბოლიც გამოიყენა, რა ვიცი, სადესროლა. უაზროდ გამოიყენა ნამდვილად დამერწმუნებით. პრინცი გაუშვათ წინ აქ და ნახოთ თუ ავიღებთ აქ ტორნადოა საჭირო. და მშვენიერია, მინიონებს მოკლავს ვითომ? არა, ცოტა დააკლა მინიონებს და მოკლავდა. Ну, არა უშავს, გვაქვს კიდე დიდი დრო აქ ვიზარდი დაუსვათ და ტომსტაუნი ძალიან კარგად ვაჩერებთ აქ ბალონს, როგორც ხედავთ და ისე გამოუშვა რაკეტა, მაგრამ მოგიკლა ვიზარდი. არა უშავს. 1057-ზე გვაქვს დარჩენილი, აქ აის ვიზარდი დაუსვათ და გობლინები მივადევნოთ ასევე. ну აქ ტორნადო გამოვიყენოთ, არა ვიზარდი ჯობია გამოვიყენოთ და იმედია მივლენ ხო საკმაოდ კარგი შეტევა უნდა გამოგივიდეს. ეხა იმედია მივა. კი, მიდით ეხა უნდა დააკლოს ესით კარგად, ცალთაუერზე უნდა დავაკლოთ და ასეც არის 972-ზე ჩამოვიყვანეთ მისი თაუერი. შვენიერია, აი ვიზარდი აქ საჭირო, თომსტაუნი ასევე და უნდა შევაჩეროთ ბალონი, იმიტომ რომ არ მივიდეს ჩვენ თაუერამდე. თორე თუ მივიდა მერე დაგვერხევა და აქ წესით უნდა მოვიგოთ ხო, ტორნადო გამოვიყენოთ აქ, იმიტომ რომ შეაჩეროს ეს სკელეტონები და თუ მივიდა მოგებული გვაქვს ჰეაცფელი და უგდოთ, მოდით. ჰეაცფელმა გვიშველა ჰეაცფელმა და მოიგეთ, საკმაოდ დაძაბული შეტევა იყო. Ну ეხა ამოჭრი ერთ შეტევას და ჩავსვავ მეორეს და ვნახოთ როგორ გამოგვივა ის შეტევა. Ну როგორც ხედავთ მეგობრებო, 4 შეტევა მოიგეთ და გვაძლევს 2500 გოლდს. შვენიერია, გავაკეთოთ ერთი შეტევა კიდე და გამოვა საკმაოდ დიდი ვიდეო. ითხოვთ ბევრი დიდ ვიდეოს და იმედია მოგეწონებათ და დალაიქეთ და ტყუილა არ მაწოლებთ. აქ ელექტროვიზარდი ამოგივიდა შვენიერია ჩვენი დეკისთვის. აქ ავირჩიოთ ნაიტი და აქ ავირჩიოთ ექსიკიუშენერი. შვენიერია, ძალიან კარგი ქარდები ამოგივიდა დასაწყისისთვის და ვნახოთ, იმიტომ რომ ელექტროვიზარდს ვიყენებთ ჩვენ, ელიტ ვაპრარიანებს ვიყენებთ ჩვენ და გამოგვადგება წესით და რიგით. ველოდებით ეხა მოწინააღმდეგეს რომ აირჩიოს ქარდები და დაიწყებთ შეტევას. ნუ ასეც არის, დაიწყეთ და ჰეალსფელი მოგცა ჩვენ, ასევე ეს რაკეტას აკვავს. აქ ელიტ ბარბარიანები დაუსვათ და იმედია შეაჩერებს გობლინებს. Ну მაინც მოასწრეს დარტყმა გობლინებმა და აქ ვიზარდი მოდის, რომელიც არის ძალიან კარგი, როგორც იცით, გამოჩნდა წინა ვიდეოებშიც და ნახეთ, უცნა დაგვინადგურა ელიტ ბარბარიანები. Ну აქ ისრებია საჭირო და შვენიერია, ძალიან კარგი, კარგად მოუკალით სულ ყველა ქარდი.
ძალიან კარგი. ხეხა დავიწყოთ, ცოტა დავაცადოთ ელექსირს, რომ შეივსოს და ვნახოთ რა იქნება. ანუ შეივსოს მალე ხა დაველოდოთ ცოტა ხანი. ისიც არაფერს არ შევა, ალბათ ელოდება რომ შეივსოს მისი ელექსირიც და ნაითი დავსვათ თავიდან, ჯობია ასეც არის და ექსიკიუშენერი მოამზადოთ. იმიტომ რომ სხვა კარტს ვერც გამოვიყენეთ უბრალოდ და მოდით დავსვათ აქეთ მარცხენა მხარეს, იმიტომ რომ წინ გამო ხა გობლინები მოდის, მაგრამ დავიკიდოთ იმედია სათაურს ავიღებთ. მოდით ამით ვეცადოთ და აქ ჰეასფელი გამოვიყენოთ. არა, ავიღებთ, გონებს სათაურს ავიღებთ და აქეთ მარჯვენა მხარეს მიხედოთ თოურს, იმიტომ რომ არ მოვიდეს ეს ჯაიანტ სკელეტონი, მაგრამ ნახოთ რა სიზაოს. არა, მოვიდა მაინც, მოვიდა. ცუდია, მაგრამ არა უშავს, სალითაუერი ჩვენ აღებული აქვს უკვე და 295-ზე დაღჭა მაინც სალითაუერზე ჩვენ სიცოცხლე. ნუ აქ რა უნდა ვქნათ, ეხა არ ვიცი, რა უნდა ვქნათ უბრალოდ, გვაქვს უყველა სფელები, ასევე ისრები გვაქვს, ასევე რაკეტა გვაქვს და არ ვიცი რა გამოვიყენო. მოდით დავეცადოთ, დაუცადოთ მეგობარს, იქნება რამე გამოუშვას. მალე ისიც არაფერს არ შვება. რა ვქნათ ეხა? რა ვქნათ? მოდით ეროუსი გაუშვათ. მაგრამ აი აგვიღოთ სალითოუერი, გამოიყენა. მოდით ეროუსი ვესროლოთ, იმიტომ რომ სხვა ვერაფერს ვერ გამოვიყენებდით. უბრალოდ არც გამოუშვა არაფერი კარდი რომ გვესროლა რაკეტა ან ასეთი რამე. ნუ აქ მიდის ნაითი და უკან მივადევლოთ ექსიკიუშენერი. ნუ წინ მოდის რაკეტა, რომელიც არის ასევე ძალიან კარგი კარდი და რაკეტათი გავანადგურებთ მას. იმედი არ გამოასწრებს. ტრენიერია ძალიან კარგი, რაკეტათი გავანადგურეთ. იგი აქ ვიზარდი საკმაოდ კარგად მოქმედებს მოწინააღმდეგეს და აქ დავსვათ ელექტრო ვიზარდი, იმიტომ რომ გობლინები განადგუროს. ნუ ექსიკიუშენერმა ასე თუ ისე შეაჩერა მოწინააღმდეგეს კარდები და მოდით აქ ელიტ ბარბარიანები დავსვათ და ნაითი დავსვათ წინ. ნუ აქ ეროუსი ვესროლოთ მეგობრებო და იმედია არ აგვიღებს, ასეც არის ვერ აგვიღებს და იმედია მივლენ ჩვენ მოწინააღმდეგეს თოუერამდე ჩვენი კარდები და ვერ მივიდნენ. არა უშავს, საკმაოდ კაი შეტევა წავიდა, დამატებითი წუთები დაიწყება ახლა. ნუ დავიწყოთ ეხა, საკაიფოდ უნდა შეუტიოთ, იმიტომ რომ ყავს საკმაოდ კარგი ქარდები. მოდით აქ ელიტ ბარბარიანები დაუდოთ წინ და აუ მოდის ვიზარდი ისევ, რომელიც ჩვენი მტერია. მოდით აქ ჰეაცფელი დაუგდოთ, მაგრამ ცოტა არ იყოს, ცუდად დაუგდე. კლონირებაც არ გვინდა, აზრი არა აქვს და იმედია მოკლავენ აქ ვიზარდს. არა, ცოტა სიცოცხლე მაინც დარჩა. ნუ ცუდად არ მივდივართ ნამდვილად, აქ დაუშვათ ექსიკიუშენერი და აქ ეროუსია საჭირო და იმედია ეხა უნდა მოვიგოთ, იმიტომ რომ კაი შეტევა წავიდა. აქ ელექტრო ვიზარდი დაუსვათ და წინ ისევ ვიზარდი, რომელიც მაგარი კარდია. ჩვენ ამით დავამტკიცეთ რა დაგვიმტკიცა, რომ ძალიან კარგი კარდია. როგორც ხედავთ, ძირითადად მან ვიზარდით შეგვიჩერა ჩვენი შეტევები. ნაითი დაუსვათ ვიზარდს და აქ წესით უნდა გაანადგუროს ელიტ ბარბარიანებმა ჯაიანტ სკელეტონი, ასეც არის. და ნახოთ, ეხა შეტევაზე უნდა გადავიდეთ, მაგრამ აქ ეროუსია საჭირო. შენიერია ძალიან კარგი, აქ ელექტრო ვიზარდი. კარგად მივდივართ, აქ ჰეალცფელია საჭირო და წესით უნდა მოვიგოთ მეგობრებო. კარგად გადავდივართ შეტევაზე და კლონია აქ საჭირო და შენიერია ძალიან კარგი, არაფერს აღარ შვება და მოვიგეთ ეს შეტევა, მოვიგეთ ძალიან, მაგრამ მოვიგეთ თან და იმედია დალაიქეთ და დამიკომენტარეთ და რა ვიცი, მოგეწონებათ ეს შეტევები. სულ ეს იყო, საკმაოდ დიდი ვიდეო გამოვიდა, ალბათ თქვენიცით. რაც მალე დალაიქებთ, დაიყვათ ბევრ ლაიქზე, მით უფრო მალე გამოვა შემდეგი ვიდეოები, ალბათ თქვენიცით და მომავალ შეხვედრამდე.